დავსვით. მოგესალმებით უყურე შემოკარგებო, ეს არის თემუგვარაძე. მოკლედ მოვედით ისევ ტბაზე, ამჯერად უკვე იმ ტბაზე, სადაც დამიჭერია ქორჭილა. მოკლედ ავაწყო ყველაფერი, გავემზადე და ეხლა ვაპირებ, რომ აი ამ ადგილებში დავიწყო თევზაობა და მერე შეიძლება მოვიარო. ყოველ შემთხვევაში გეგმაში არის, რომ აქედან დავიწყო თევზაობა. სამწუხაროდ საკმაოდ ძლიერი ქარი არის დღეს, მაგის გამო დავამაგრე 2.5 გრამიანი წონა და ვნახოთ რა გამოვა და რა იქნება. მოკლედ ნახოთ ჩვენი პირველი შეგდება რა სიზავს, თუ საერთოდ რაიმე სიზავს. პირველად რო რამე ამ ადგილებში დავიჭირი, აქ ქვიანი ადგილი არის და შეიძლება აქ უფრო იყოს რაიმე. ნახოთ ვენახე. წინა ვიდეოზე ძალიან დიდი მადლობა რომ კომენტარებში დამიწერეთ თქვენი აზრები იმასთან დაკავშირებით რომ თევზი არის თუ არა. ეტყობა მართლა ზედმეტად ცივი წყალი აჯერჯერობით იმისათვის რომ სანადიროდ გამოვიდეს ქორჭილა. არ ვიცი ამ ქვეყანაში საერთოდ როდისღა უნდა დათბეს. თოლიები კი ზიან აქ. ნიშნავს რამე იმას რომ ან თოლიები არიან? თოლიები კაის ნიშანია თუ ცუდის ნიშანია? ჩილავენ თავიანთვის. და უფრო ღრმისკენ არიან იქითკენ. ეს ოფსეტური ნემსკავები ხო ვეღარა და ვერ დავითრიე რა. ამ საბედნიეროდ დიდად ბალახები და რაღაც არ არის, მაგრამ აი მე ივნისისთვისკენ უკვე დამჭირდება აბსოლუტურად. სხვათა შორის შეკვეთილი მაქვს დღეს კი არა ხვალე უნდა ჩამოვიდეს წესით, მაგრამ აი იმისათვის რომ მაქსიმალურად შევამცირო ჩაწყვეტები და რაღაცა ჭირდება რა ეს ოფსეტური ნემსკავები. აუცილებლად. გონი სიჩუმეა. მოვედით ესეთ ადგილას. ბევრად უფრო სიწყნარე, ოდნავ ქარი, მაგრამ ისეთი არ არის წინიდან გვხვდებოდეს ასე ვთქვათ. შეიძლება აქ ცადო. საცახლოში აქ წყაროც ჩამოდის. იქაც მინდა მერე მისვლა. ბაქანზე თევზაობა ასწორებს ყოველთვის. ღრმად შეგიძლია წყალში შესვლა და დაკასვლა ასე ვთქვათ. კაი. რატომღაც გული მიიგზნობს დღეს დავიჭერ. გული მიიგზნობს დღეს თევზს დავიჭერ, რატომღაც არ ვიცი. შეიძლება იმის გამო რომ აქ რამდენჯერაც მოვედი თევზი დავიჭირე და ნახოთ რა იქნება. დღესაც თუ ვერ დავიჭირე თევზი, სავარაუდოდ 1-2-3 კვირით შევისვენებ რა. თევზაობისგან და დაველოდები კიდევ გამოთბობას. რაც მაისის შემდეგ, აი შუა მაისის ბოლოსკენ შეიძლება უკვე. ძალიან შორ მანძილზე, ძალიან თავისუფლად, ძალიან მარტივად ისვრის ეს ჯოხი. მე არა ვარ, ასე ვთქვათ, გამოცდილი მეთევზე და კარგადაც ვერ ვისვრი, ასე ვთქვათ, ანუ. მაგრამ აი ჯოხი უნიჭოს და ნუბის ხელშიც კი კარგად ისვრის რა. მარტივი მოქნევა და ანუ მაჯის მოქნევა და всё. ეგრევე შორს მიაქ რა. გადავედით fresh lures-ის სატყუარაზე. შევცვალე უბრალოდ ნახოთ რა იქნება. წყალი ძალიან მღვრია არის. საერთოდ ანუ ცუდად ჩანს, მუქი ყავისფერი არის და რა ვიცი მეთქი იქნება მან გაამართლოს თან ამას უფრო გემოები და რაღაცეები აქვს და იქნება ამაზე წამოვიდეს თევზი, ნახოთ. რამოდენიმე შეგდება ამეთით ვსადოთ. დავსვით. ნეტა ვინ არის? როგორ ურტყავს? მე მგონი ის არის, რა ქვია. მე მგონი ქარიყლაპია. ქარიყლაპია. ხო არ ღადაობ ჩემი კაცი. ახლა ქარიყლაპია დავსვით. მაგრამ არ მევასება ეს თევზი მეთქი არ დავიჭირო, მეთქი არასდროს არ მინდოდა ამის დაჭერა. ჩამიწყვიტა ღმერთო. ჩამიწყვიტა ღადაობ, ვერ ამოვიყვანე.
აუ გადამიჭამ, აი ამ ხელა იყო, აი ფუშენი დედავატი. აх, არა უშავს. აუ გატეხა ბიჭო, აუ გატეხა, ჩემი კარგი. ძალიან გატეხა. აх, გული. არ ვიცი დაინახეთ თუ არა ნეტა ჩანდა. ხედავდით ვიდეოში რომ აქეთკენ მინდოდა გამომეყვანა, მაგრამ აქეთკენ ძალიან ცუდი ადგილი არის და მე გადავიფიქრე მეთქი ხელით ამოვწე მეთქი და აწი ახლა აწი თუ დავიჭირე აგერ აქეთკენ შემოვიყვან და ისე ამოვათრევ. ძალიან დავქაჩე რა და გადამიჭამა თან მე მგონი. აх, ჩემი კაი, ეს რა პანიკ მოუდი და მემართა ბლეადი მე. იმიტომ მომივიდა რომ ის იყო რა. პირველად დავიჭირე ხვაზე ხარ და ვიცან იმენა, ვიცი რომ აი ის იყო რა ქვია, ჩარტყმები იცის, აი ეგეთი ჩარტყმები იცის შუკამ რა, ქარიყლაპიამ და ვიდეოებიდან ვიცი ეგ ყველაფერი და რომ მომყავდა მეთქი ეს ქარიყლაპია მეთქი ვიფიქრე და გაგრას არ ამოვიდა არა და ყველაზე ძალიან მაგრად არ მინდოდა მაგის დაჭერა, იმიტომ რომ დასანახავად ვერ ვიტან ისეთი მახინჯითებზია ჩემი აზრით რა. თან მაგარი ხიშნიკი ან მაგარი კბილები აქვს და რაღაც, ეხა მაგისი არც ამაქვს არაფერი გადამიჭამს ყველა იმას. ყოველ ჯერზე ყველა მოყვანაზე გადამიჭამს სავარაუდოდ თუ იმენა გვერდში არ გამოედო. აх, ეს რა იყო თო? ქორჭილა მინდა, ქორჭილა. კაი დიდი იყო, 25 სანტიმეტრამდე იქნებოდა, 20-25 სანტიმეტრი იყო. აი კალმახებს რასაც ვიჭერდი იქო. საქართველოში რო ვიყავი იმ ხელა იყო ზუსტად. დაჟე უფრო მსხვილი იყო. კაი ნაჭამივით იყო და ძალიან ლამაზი იყო ისე შეფერილობით. ბლად, კიდე კაი კამერამ ცოტათი მაინც დააფიქსირა, იმედია დაინახეთ. ვახ, ჩემი რა გამასხა იმენა. ეხა თავიდან გადავაბი ცოტა უფრო კარგად. და იმედი მაქვს რომ კიდე დავსვათ. ფრეშლურზე დაჯდა. ფრეშლურის სილიკონზე დაჯდა. ღია ფერის, იასამნის ფერი თუ ვარდისფერი თეთრში. ძალიან ქარია კიდე. წესით ქარიყლაპია ქორჭილასავით ქარიყლაპია არ დგება გუნდად როგორც ასეთი როგორც ისინი. დღეს პროგნოზში კი ეწერა სერიოზული ქარი, მეთქი იქინებ გამიმართლოს და არ დაუბერე ქარი შხალია ჩემი ქარი კი არა. ერთი შეგდებაც და შეიძლება შევიცვალო ადგილი. ეხლა ძალიან მოუშვი ფრიქციონი. თუ რამე არის ცოტა აქეთ-იქით იაროს. სხვათა შორის შევამჩნიე რომ ნაპირთან იყო პატარ-პატარა ბეითფიში ეგრეთ წოდებული, ანუ ესეთი პატარა თევზუკები რაღაცა ლიფსიტებივით, რომელთაც იდეაში ქორჭილა იკვებება და სავარაუდოდ ქარიყლაპიაც. თევზი არა, მაგრამ ცუ გადავაინტერესე, მოვიდა და უყურებდა რა შვებაო, რა შხუმპალაობს ეს წყალში. ამობლერზე კაი ხანია, მინდა რომ რაიმე დავსვა, არა, იმენა არ გამომდის. ჩარტყმებიც არ არის. მამა აქ სილიკონით ჩაგდება იმენა ძალიან რთული თემა არის. ვერ გამოატარა, ის ხეები არის და ეხლა რო ქარიყლაპია დავსვით, მე მგონი იმენა გავლით იყო ჩემი. ამ კონკრეტული სილიკონით მე კალმახები ვიჭირე საქართველოში, იმის დედავატირე. მოკლედ ვიცული ადგილებს, საინტერესო ადგილი ვიპოვე ქვიანი უფრო ნაკლებად ლიანები და მომაქვს და ხედავ მოყვებიან პატარა თევზუკები. მოხელა სილიკონს, მეთქი თქვენ აქ რა გინდათ რა. აი იქნებ ქორჭილოს გაიჩიტოს ახლა. ეს სასაცილო არის რომ ხედავ პატარა თევზს რომ მოყვებიან და ეგენი რო არ გინდა. ეს სხვას რო ეძებ. აქვე არიან რა, იმენა ვხედავ სათვალით. ბეითფიშია რა. ცოტა არაკომფორტულად კი ვდგევარ ქვაზე, მაგრამ ავიტანთ. აი ისეთი ქარი არის, ლაპარაკსაც არ მასწის რეალურად. ახლა ხელს ავაფარე კამერა, რომ ცოტა მოფარებულში იყოს მეთქი და რაღაცა. მოკლედ, დღევანდელი დღეს როგორ შევაფასებდი? ეს ხო ჩემი პირველი ქარიყლაპია. პირველად დავიჭერე ქარიყლაპია, იდეაში ქორჭილაზე სათევზაოდ მოვედით, მაგრამ
რატომღაც ამ სილიკონს ქარიყლაპია გამოედო? სავარაუდოდ იმის გამო, რომ დიდი ზომის სილიკონი არის. და ნუ შესაბამისი ზომის ქორჭილები შეიძლება ჯერ კიდევ არ არის. მაგრამ ფაქტია, რამდენჯერაც მე ამ ტბაზე მოვედი, რაღაცა მოხდა. თევზი ყველა ვარიანტში დავიჭირე. ერთი იყო თუ ჩარტყმა იყო თუ რაღაცა ყოველთვის ხდება ხოლმე ამ ტბაზე. ასე რომ ჩემი აზრით დღეიდან უფრო ხშირად მოვალ ხოლმე აქამდე. დალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. თქვენთან იყო თემურ გვარდზე, აბა ჰე, აბა ჰო. მოვალ შეხვედრამ და ბეჩავის, დაბეჩაბა ჩემ მანტი ბეჩაბო, არ დაგავიწყდეთ. კარგად.